2-ოდი საათის წინ ასრულების ეროვნულმა ბიურომ ბიძინა ივანიშვილის სახელზე რისკული ქონების დაყადაღების შესახებ განცხადება გაავრცელა. ბიუროს წარმომადგენელთა ინფორმაციით, საქართველოს ეროვნული ბანკის ცნობით, ბანკი ქართულ აქციების 100% ფლობს, სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფი, რომლის აქციების 100% და აგრეთვე სააქციო საზოგადოება პროგრეს ბანკის აქციების დაახლოებით 22% მესაკუთრია ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილი წარმოადგენს ბანკი ქართულ აქციების 100% და სააქციო ბანკ პროგრეს ბანკის აქციების 22% ბენეფიციარ მესაკუთრეს. ქართულ ბანკში ასრულების ბიუროს განცხადებას აბსურდულად მიიჩნევენ. ბანკის პრეზიდენტის ნოდარ ჯავახიშვილის განცხადებით ივანიშვილი ქართულ ბანკში 0% არ ფლობს. თავის მხრივ ქართულ ჯგუფში მიიჩნევენ, რომ ასრულების ბიურომ ბიძინა ივანიშვილის მიერ ჯარიმის გადაუხდელობის გამო მესამე პირების ქონება დააყადაღა, რადგან ქართულ ჯგუფის 6 მეწილე კომპანიიდან ივანიშვილს არცერთი არ ეკუთვნის. მატრიცაში ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი შალვა თატუმაძე. შალო, საგანშვიდობის. მადლობა რომ მოგზანდით. თქვენ გამისმენთ ხოლმე იურიდიულ განმარტებებს. ძალიან ძალიან რთულ აჯერეს ეს ყველაფერი. ვიღაც რა ფლობს რაღაცას, ის ფლობს კიდევ რაღაცას, ის ფლობს კიდევ რაღაცას და ბოლოს ბენეფიციარი მესაკუთრე. არც ისე რთულად, აქ პრობლემა არის იმაში, რომ სახელმწიფო უწყებები უბრალოდ იტყუებიან და ახორციელებენ იმ პოლიტიკურ დაკვეთას, რომელიც მათ გააჩნიათ. აქ ძალიან მარტივად არის საქმე. ყველა დოკუმენტი, რომელიც წარდგენილი იქნა როგორც ეროვნული ბანკიდან ისე ბიძინა ივანიშვილის მხრიდან სახსრულებო ბიუროში არიძლეოდა საშუალებას იმისა, რომ მას ეროვნულ სახსრულებო ბიუროს განეხორციელებინა იძულების კონკრეტული ღონისძიება. ანუ ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის. ერთი ვისაუბროთ იმ საკითხზე, რომ კანონი დააღწია და ვადაზე ადრე იმოქმედა და მოგახსენებთ რატო იმოქმედა ვადაზე ადრე. ვადაზე ადრე იმოქმედა ერთი იმის გამო, რომ დღეს მე პირადად 5:20 წუთზე წარვადგინე დოკუმენტაცია, რომელიც ადასტურებდა, რომ ბიძინა ივანიშვილს არც ერთ კომპანიაში არც 1% წილი არ გააჩნია. ზუსტი განმარტება. როდის გადიოდა ბადა დღეს? ბადა გადიოდა ხვალ 20 მარტივათა ძალიან 20-ში ჩაგვარდა 7 დღის ბადა. ხო, დღეს არის მე-6 დღე. აქედან გამომდინარე ეს ბადა დაირღვა და როდესაც 5:20 წუთზე მე წარვადგინე ეს დოკუმენტაცია, 25 ფურცლად წარვადგინე დოკუმენტაცია, კონკრეტულად აღმასრულებენ ირაკლი ხვედელიძეს მივწერე, რომ ეროვნული ბანკის მიერ მოწოდებული ინფორმაცია არის მცდარი და აუხსენი თუ რატო არის მცდარი, იმიტომ რომ ეროვნულ ბანკში მე მეგონა, რომ თქვათ კვალიფიკაცია ისეთი მაინც იყო, რომ ბენეფიციარ მესაკუთრეს ჩვეულებრივი აქციებს და წილის ფლობელებს ერთმანეთისგან ასხავებდნენ, იმიტომ რომ თავიანთ წერილში წერია, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ჩვეულებრივი აქციების 100% ფლობელი და ბენეფიციარი მესაკუთრეს. აბსურდული ცნება იურიდიულად, ვინც ეს თემა იცის, მიხვდება, რომ აქ აბსურდთან გვაქვს საქმე. შემდეგ აღმასრულებელმა მოითხოვა ქართულ ჯგუფიდან დაფუძნებლების რეესტრი და სააქციო საზოგადოების რეესტრიდან მიიღო ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილს იქა 1%-იც არ გააჩნია და ამის შემდეგ მე მივმართე და უთხარი, რომ თუ რამე გაურკვეველი გაქვს, მე დამატებით წარმოგიდგენ დოკუმენტაციას, თუ ვინ არის ქართულ ჯგუფის დამფუძნებელი, ქართულ ჯგუფის დამფუძნებელის დამფუძნებლების დამფუძნებლები და სად არის ზოგადად ამ სქემაში ბიძინა ივანიშვილი. 5:20 წუთზე ეს ჩავაბარე, გამოვბრუნდი სახსრულებო ბიუროდან და დამირეკეს და მითხრეს, რომ ქართულ ბანკს და ქართულ ჯგუფს ყადაღა დაერო. ანუ ეს სავარაუდო ქმედება, რომლის მიხედვითაც სახსრულებო ბიურო ცდილობს თქვას, რომ მე სხვა ინფორმაცია არ მქონდა გარდა იმისა, რა ინფორმაციაც მომაწოდა ეროვნულმა ბანკმა. ეხლა რა ინფორმაცია მიაწოდა ეროვნულმა ბანკმა? თარიღებით თუ ვისაუბრებთ, 21-ში, ამთვის 21-ში მიმართა ეროვნულ ბანკს და კითხა: მომაწოდეთ ინფორმაცია თქვენს რეგულაციაში არსებულ ფინანსურ ინსტიტუტებში რაოდენობის წილს ფლობს ბიძინა ივანიშვილი. ანუ საბანკო სექტორში. კი ბატონო. 21-შივე მიმართა ქართულ ჯგუფს და უთხრა, რომ რამდენი აქციის მფლობელია ბიძინა ივანიშვილი. ქართულ ჯგუფმა 24-ში თუ არ ვცდები, მას უპასუხა, რომ ბიძინა ივანიშვილი ქართულ ჯგუფში აქციებს არ ფლობს და მისი დამფუძნებელი ქართულ ჯგუფში თუ ბანკში ამ შემთხვევაში. ქართულ ჯგუფში, ქართულ ჯგუფს მიმართა და ქართულ ჯგუფში აქციებს არ ფლობს და წარუდგინა ის რეესტრი, სადაც ფიქსირდება წილობრივი მონაწილეობა სხვადასხვა კომპანიების, ორი ქართული კომპანია და დანარჩენი უცხოური კომპანია, რომელიც ბრიტანეთშია დარეგისტრირებული ვირჯინის კუნძულებზე. ამ ინფორმაციის შემდეგ 25-ში, ანუ გუშინ,
აღმასრულებელმა ხელმეორედ მიმართა ეროვნულ ბანკს და მას ჰქონდა ვალდებულება, რომ ეს ყველა ინფორმაცია ელექტრონულ რეესტრში დაეფიქსირებია. მან გუშინ მიმართა ეროვნულ ბანკს და უთხრა, რომ თქვენს მიერ მოწოდებული ინფორმაციითო ირკვევა, რომ 100% აქციის მფლობელი არის ბიძინა ივანიშვილი. ქართულ ჯგუფის მიერ მოწოდებული ინფორმაციით ირკვევა, რომ საერთოდ წილი არ აქვს. და ხომ ვერ გამარკვევთ რა ხდებოდა დაახლოებით ამ ტექსტის, ეს ხდება 25-ში და 26-ში მე ვაწვდი მას ინფორმაციას. და 26-ში მე როცა მას ვაწვდი ინფორმაციას, მას ეროვნული ბანკიდან ახალი ინფორმაცია არ აქვს მიღებული. შესაბამისად მას არ ქონდა საფუძველი არანაირი, რომ ჩაეთვალა, რომ ეროვნული ბანკის მიერ მიწოდებული ინფორმაცია იყო უტყუარი და მასზე უნდა იძულების ღონისძიება განეხორციელებინა, მითუმეტეს რომ ვადა გასული არ იყო. გარდა ამისა, აღმასრულებელმა დაარღვია კანონი და ადმინისტრაციულ სახელმწიფოსთან დაკავშირებით პირველ რიგში რა ინტერესიც არსებობს ადმინისტრაციულ ორგანოსთვის არის შემოსავლის წყაროს ძებნა და არა წილების ძებნა. როგორც მათ ჩვენ მოგცეს უფლება რომ უპროცედურად ვალდებულება დაგვაკისრეს რომ 5 დღის ვადაში ჩვენ წარგვედგინა ინფორმაცია თუ რა ქონებას ფლობს ბიძინა ივანიშვილი საქართველოში, ჩვენ წარვადგინეთ აღნიშნული ინფორმაცია და ნახეს რომ ვთქვათ ის მიზანი რაც ვთქვათ ბანკთან მიმართებოდა. რა ქონება იყო ჩამოთვლილი? ეს არის რამოდენიმე უძრავი ქონება. საბანკო ანგარიჭი კონკრეტული თანხა, რომელზეც არ ღირს საუბარი, მე მგონი, და პროგრეს ბანკის 25%. ნუ პროგრეს ბანკის წილი ნამდვილად დასტურდება. პროგრეს ბანკის წილი ნამდვილად დასტურდება, ეს პირადად ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში არსებული წილია და აქაც თვალნათელია, რომ იქ სადაც პირადად ბიძინა ივანიშვილის წილია, ყველა რეესტრში ფიქსირდება, რომ ეს ბიძინა ივანიშვილის წილია. ხოლო ქართულ ჯგუფის წილებთან მიმართებაში არ ფიქსირდება, ქართულ ბანკის წილებთან მიმართებაში არ ფიქსირდება და აქ პრობლემა, რომელსაც თქვა დღეს ვისმენთ ტელევიზორში, გამოდიან ესეთი გონიერი სახეები და ამბობენ, რომ თურმე მნიშვნელოვანი წილის გამსხვისებელმა უნდა შეატყობინოს ეროვნულ ბანკს და აქაც ჩანს არაკვალიფიციურობა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი წილი ბენეფიციარ მესაკუთრისაგან არსებითად განსხვავდება და ბენეფიციარი მესაკუთრე თქვა ვირჯინიის კუნძულებზე თავის აქციებს რა წესით ეპყრობა და როგორი თქვა ყიდვა-გაყიდვა აქვს აქციებთან მიმართებაში, მითუმეტეს რომ აქციებს თავისუფალი ბრუნვის საშუალებაც აქვს, შესაბამისად ვერავინ ამას ვერ გააკონტროლებს დედამიწის ზურგზე, ვინ როდის რამდენს ყიდულობს. აქედან გამომდინარე ვირჯინიის კუნძულებზე რა ხდება, იმის პასუხისგებლობას ვერ აიღებს ქართულ გრუპი, მითუმეტეს რომ ეს კომპანიები არიან მესამე რიგის თქვა ეს ჯაჭვი რო ავაწყოთ მესამე რიგში არიან ქართულ ბანკთან მიმართებაში. შესაბამისად ბიძინა ივანიშვილი 2011 წლის მდგომარეობით ნამდვილად გახდათ ბენეფიციარი მესაკუთრე ქართულ ბანკის, ეს არსებითად განსხვავებული ცნება და იგი არ იყო 1% წილის ფლობელი, უბრალოდ ის იყო პირი, სადაც სრულდებოდა ამ ბანკის დაფუძნების საკითხი. ანუ პირი, რომელსაც ჰქონდა უფლება სარგებლის მიღების და არ ჰქონდა ვალდებულება ვინმეზე გადაეცა ეს სარგებლი. და მას 1% ფასიანი ქაღალდი ხელში არ ეჭირა და არ შეძლო ამით ევაჭრა. შესაბამისად ბენეფიციარი მესაკუთრის თქვათ თუნდაც აუქციონის წესით გაყიდო აბსურდულია, იმიტომ რომ ბენეფიციარი მესაკუთრეობა განისაზღვრებოდა იმით, რომ ვირჯინიის კუნძულებზე დარეგისტრირებულ კომპანიებში წილი ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს და ეხა მადლობა ღმერთს, ამათი მარცვლეულობა და ამათი აღმასრულებლობა ვირჯინიის კუნძულებზე არ ვრცელდება. კარგი, რა შეიძლება მოხდეს აქ საქართველოს? ჯერ პირველ რიგში ყველაზე საინტერესო ალბათ თვითონ ქართულ ბანკის კლიენტებთან ურთიერთობა. რა ემუქრებათ მოგს? ხალხს აქვს იქ ფული? საქმიანობასთან დაკავშირებით აბსოლუტურად ის რეჟიმი, რაც შემოგვთავაზა ამ შემთხვევაში საახსრულებ, რომ დააყადაღა წილი, არანაირად ხელშემშლელ ფაქტორს არ წარმოადგენს ბანკის მუშაობის. შესაბამისად არანაირი საფრთხე ვთქვათ კლიენტებთან მომსახურების და იმ ოპერაციების განხორციელების, რასაც ბანკი ახორციელებდა, არ იქმნება. აქედან გამომდინარე ვთქვათ საბანკო სექტორში რაღაც საფრთხე ამ კუთხით არ არსებობს. რა შეიძლება რა გაგზ ნება შეიძლება მოყვეს? პირდაპირ კანონი ამბობს, რომ თუ აღმასრულებელი მესამე პირზე შეცდომით ან სხვა მიზეზით განახორციელებს აღსრულების ღონისძიებებს, ბუნებრივია მესამე პირს უფლება აქვს აღნიშნულ გადაწყვეტილებას. ამ შემთხვევაში ის უცხოური კომპანიები, რომლებიც ამ შემთხვევაში თავად ქართულ ჯგუფი, იმიტომ რომ ქართულ ჯგუფი
پیست ایلیاری داغ ادغبولی رگورد بیزینا ایوانیشولی سیلی تیتون گذاشت وقتی لب زانیان ابسوردولیا داغ و بیتهست تکستیا کارتوج گوبشی داغ ادغدس بیزینا ایوانیشولی 80% داغ کارتوج گوبشی بیزینا ایوانیشولی 80% آره اکستا تو مناطق میگوک رو کارتوج گوبشی 80% اونا داغ ادغدس آریم تو خواهیم اسرع 80% بیزینا ایوانیشولی است مگرام رگورد چانس سوریلی است نه میوره خریب میوه پیکر پرو استاریسک ایده ورثی اسرو شیلی با تاود گذاشت کرد اسرو هم سانکتی از دو گذاشت اخس روله با روت اریا تا اس اوکه تسمه ساشواله با میسرو اس سانکتی آر اخس روده سیم بیروت رو کنه آمشم سلادایی تو آمشم تقویشی آمشم تقویشی مینیموم سامی پیری ارسبوبس ام داپوت نبیچاره بس رو گاو قید مینیموم سامی پیریار سبب بس رو میشه چه اطلاعی ساخت رو بود آرمای بس میشم پرخه بلی پاکت اولی گاهده سیمیت عمرم ماست میسکنه بذار برات نزیگانات خدا ساخت رو بود بیورم تا ارسبوبس شش هزار بابو اغنشمولی داوا گاهت آنی لیکنه ساکارتولوس مارتسا جوله بیدن رادگان اوت خور کمپانیه بی رو میشه بس بانک تان اورتیر تو باش بونه بری بس اینوستیسیو پروگرامه بیام از راهه بیت دادا شش سال میشدگان خورتیل نباساب ایرب دنن این دوماری و باشی اگم چیتنه و مات هرت کیه کیت خبیان ایسی آب ایرب ساخت رو بیورم ماتیت ایرب بیز کاریت نکرد. کاش که بیادی دیما دو باشی الان کاویگی قضا پری همیشه اینی دیروز ما قربان بودم از گایگو نبیس پرشیم تو باشی البته سال گاری دقتانا قضا زی اوبریانیه ما این سامشیم تو باشی داریم. شاید مکسیمال تو هت تبیترو اسسی گاو. تا این دیما دو باشی الان تا دو مزه کشوریش تو ماری.